სტიქია. კახეთში, გურჯაანის, თელავისა და ლაგოდეხის რაიონები პარალიზებულია. გუშინდელი წყალმოვარდნის შემდეგ სოფლები არამარტო ვენახებისა და სავარგულების, არამედ საძოვრების გარეშეც დატოვა. გურჯაანის საავადმყოფოში სტიქიის შედეგად დაზარალებული რამდენიმე ადამიანი მოხვდა. როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა ვითარება სტიქიის ზონაში ამ დროისთვის? გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში ჩვენ კორესპონდენტი თეა ალავერდაშვილი გვერდება. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ გურჯაანს, თეა ალავერდაშვილი. თეა, ჯისმეთ, რა ვითარება? გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოსთან აქ დღეს დილიდან მიმართავდნენ სტიქიისგან დაზარალებული ადამიანები. ხუთი პაციენტის მდგომარეობა, რომელთაც სეტყვისგან მიყენებული ჭრილობები და მოტეხილობები კიდურების არეში აღენიშნებოდა, დამდროისთვის დამაკმაყოფილებელია და იქ მების განმარტებით ისინი უკვე ბინაზე არიან გაწერილი ამბულატორიული მკურნალობისთვის და მათ სიცოცხლეს არანაირი საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება სტიქიას, რომელიც გურჯაანში დღეს დილიდან დაიწყო, დაზარალებულია 8 სოფელი. აღნიშნულ სოფლებში ქარიშხალს ერთოდა ძლიერი სეტყვაც, რომელიც 40 წუთს მიმდინარეობდა და გლეხების თქმით იმდენად ინტენსიური იყო სტიქია, რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმი დამონაკვეთები 100%-ით გაანადგურა. ადგილობრივები ამბობენ, რომ არა მარტო მოწეული მოსავალი გაუნადგურდათ, ფაქტიურად რამდენიმე წლის განმავლობაში გამოუსადეგარი ხდება ვაზის და ხეხილის კულტურაც. ქრიანად განადგურებულია საკარმი და მონაკვეთები და ბაღჩეული კულტურა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის სინქრონები. დაძი ხმამესმოდა, რაღაც მოდიოდა. მე ხევის ხმა მეგონა, მაგრამ რამდენიმე წუთში უკვე ეს ხუთის ნახევარზე დაიწყო სეტყვა ისეთი. ალბათ სადღაც 40 წუთი მაინც გატანა. გრიგალი ჰქონდა ამას, ასტროლოვანი ვერხვები და ხეები წააქცია. და ამ პატარა გარგარს რას უზავდა? ეს არის გარგრის ხე. ეს საერთოდ აღარ ვარ. შეიძლება გვერდზე ხე იდგეს, აცაქცეული არ იყოს, მაგრამ იმას მე გადაადგილებულია ქერქიცა და სულ ყველაფერი. ის საერთოდ აღარ ვარ. სამომავლოთაც აღარ ვარ. აღარი ვარ. მე პირადად ატმის ხეებიც მიდგა, გარგრის ხეებიც მიდგა და საზამთროც მიდგა. ხახვიც მიდგა და ბოსტნეული ყველაფერი. არაფერი არ არის გადარჩენილი. სულ ყველაფერი მიწასთან არის გასწორებული. იყო ძალიან ძლიერი 52 რაღაცა და მეღეთები ას ბავშვობაში მინახნია. არც არ მინახნია რეალობაში და თუ რამე ქონდა ყველაფერი განადგურა. ათვის ბაღები გინდა, საავთრო გინდა, ხახვი გინდა და ბანკები და ჩვენ გამოიტანეთ ფული. ვალები, სესხები და რა ვერ უნდა მოვშოთ ჩვენაზე რაღაც. რა ვიცი, ამას ველოდებოდით, ატამს ველოდებოდით, ბაღს ველოდებოდით. ხოდა ძალიან რთული მდგომარეობაშია და ერთ ამას ავთქო თავრობაი. იქნებ პატარა მოწყალობა გააკეთოი. პატარა მოწყალობა. რო ან გადაგვიწვიოთ და მე მისთვის ვალები, ან კიდევ შეურები დავიხოცებით ამ ზამთარ. სტიქია მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურასაც დასეტყვილ სოფლებში. ამ დროისთვის ჯერ კიდევ არ არის აღდგენილი ელექტროენერგიის მიწოდება, მთლიანად დაწყვეტილია. მაღალი ძაბვის გადამცემი ელექტროსადენები და წაქცეულია ბოძები. ათეულობით საცხოვრებელ სახლს მთლიანად გადახდილი აქვს სახურავი, დანგრეულია სათავსო ნაგებობები და ასევე მთლიანად ამორტიზირებულია რამდენიმე საცხოვრებელი სახლიც. ადგილობრივების თქმით სტიქია იმდენად ძლიერი იყო, რომ ქარიშხალმა ძირფესვიანად მოგლიჯა ასწლოვანი ხეები. ამ დროისთვის ზარალის ოდენობა ცნობილი არ არის. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შექმნილია კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დღეს დილიდან დაითვლის და ამის შემდეგ გადაწყდება, რა სახის დახმარებას მიიღებს დაზარალებული მოსახლეობა. წინასწარი მონაცემებით დილას მიყენებული სტიქიის ზარალი სავარაუდოდ რამდენიმე მილიონ ლარს აღემატება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში, თეა ალავერდაშვილი საუბრობდა გურჯაანიდან.